Izqeba proiekti, romelmaც საქართველოში ელექტროენერგიის წარმოება უნდა გაზარდოს, ცხადდება მეორე აუქციონი, რომლის საშუალებით ენერგოობიექტების ასაშენებლად კომპანიები შეირჩევიან. Სახელმწიფო აუქციონში მონაწილეებს შეღავათიან პირობებს და რისკების დაზღვევას თავაზობს. Ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო კონკრეტული ობიექტის მიერ წარმოებულ დენს კონტრაქტით გათვალისწინებული ფასით გარანტირებულად იყიდის. Პროექტში მონაწილეობა შეუძლია ყველა იმ კომპანიას, რომელიც განახლებადი ენერგიის წარმოებით არის დაინტერესებული. Ენერგეტიკის სექტორის მხარდაჭერის პროექტის მიმართ ინტერესი საკმაოდ დიდია. Aukcionshi ateolobit kartuli da utskhouri kompaniya monatsileobs. CFT skemit meore auktsioni savaraudod noembris bolos gamotskhadteba. Წინადადებების მიღება 600 მეგავატ დადგმულ სიმძლავრეზე დაიწყება. Თუმცა მანამდე 22 ნოემბერს ეკონომიკის სამინისტროსა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შორის შეხვედრაა ჩანიშნული, სადაც მხარეები საბოლოო დეტალებზე შეჯერდებიან. Რაც შეეხება საწყის ეტაპს, განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების მხარდაჭერის ახალი სქემის ფარგლებში, პირველი აუქციონი 300 მეგავატის სიმძლავრის ასათვისებლად 2023 წლის მაისში ჩატარდა. Გაიმარჯვა 27-მა კომპანიამ. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის რომეო მიქაუტაძის ინფორმაციით, 15-ზე მეტ კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გაფორმდა. Დანარჩენებთან კი წლის ბოლომდე გაფორმდება. Ar ყოფილა არც ერთი საკითხი ისეთი, რომელიც მიუხვდით, რომ აი პირველი აუქციონის შემდგომ რაღაცა გარკვეულ საჭიროებას საჭიროებს, რომ შეიცვალოს ან მოდიფიცირება გაიცნოს. Არა, უბრალოდ ეხლა ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ მარეგულირებელი სადგურების კუთხით აუქციონი და ეს არის პირველად, გვინდა რომ აი კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით გავხსნათ დისკუსია და თუ რაიმე ჯანსაღი მოსაზრება იქნება, ვთქვათ, კერძო სექტორიდან, ჩვენ ჩვენსას ვეტყვით, შევეცდებით აუხსნათ თუ რა დაშვებებით ჩავთვლით ამა თუ იმ პროექტს, რომ იგი არის მარეგულირებელი ფუნქციის მატარებელი და რა თქმა უნდა მზათვართ მოვისმინოთ როგორც ყოველთვის ჯანსაღი აზრი. Რა არის CFT სქემა და რატომ არის მნიშვნელოვანი ენერგო სექტორის განვითარებისთვის? Ეს არის ენერგეტიკის სექტორში დაფინანსების ახალი პრინციპი, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო მაქსიმალურად აზღვევს ინვესტორის რისკებს. აღნიშნული მოდელით მას შემდეგ, რაც კონტრაქტით განისაზღვრება ტარიფი, თუ ენერგიის საბაზრო ფასი კონტრაქტით გათვალისწინებულზე დაბალი იქნება, ფასთა შორის სხვაობას სახელმწიფო აანაზღაურებს, ხოლო პირიქით თუ მაღალი იქნება, ამ შემთხვევაში ბიზნეს არ აქვს ვალდებულება თანხა სახელმწიფოს დაუბრუნოს. Დარგის სპეციალისტების განმარტებით პირველმა აუქციონმა საკმაოდ წარმატებულად ჩაიარა. Შესაბამისად დაინტერესება მეორე აუქციონის მიმართ კიდევ უფრო მეტადაა გაზრდილი. Რა არის საბოლოო მიზანი? პირველ ეტაპზე ეს არის ენერგოდამოუკიდებლობა, შემდგომ კი საქართველოში წარმოებული ენერგიის ექსპორტზე გატანა. Პირველ რიგში მოხარული ვარ იმით, რომ რაც შეიძლება მეტი მონაწილე იქნება, მეტი გენერაციის ობიექტი შეიქმნება იმისათვის, რომ მოთხოვნა მიწოდების დაბალანსება მოხდეს, აი ამ შეიძლება ითქვას შესაძლებლობის აღმოსაფრთხოვნად, რომ იმპორტ დამოკიდებულებიდან გადავიდეთ თვითკმარ ქვეყანაზე, რაც ნიშნავს, გქონდეს ჩემი საკმარისი რესურსი იმისათვის, რომ ჩემივე მოთხოვნილება დავაკმაყოფილო და მერე უკვე ბუნებრივია ვიზრონო და ვიფიქრო ექსპორტზე. პროექტები, რომლებიც სამშენებლო სტადიაზე გადავიდნენ და უკვე რო დაიწყებენ ასე ვთქვათ დაკონტრაქტებას და ფინანსების მოზიდვას, ხო, აი მანდ გამოჩნდება უკვე როგორ რამდენად სწორედ და კარგად იყო ეს ყველაფერი დაგეგმილი და რამდენად საფინანსო ინსტიტუტებისთვის უფრო მარტივი და საფინანსებელი იქნება, ხო, გამოჩნდება ეს. თუმცა ცალსახად ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგი არის ეს ძალიან და ასე ვთქვათ ენერგეტიკა ამოძრავდა და ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა წინ. Globaluri conflictebidan gamomdinare energo usaptkhoeba msopliostvis ert-erti mtavari gamotsveva gakhda. Am dit energetikul jachshi ki sakartvelos roli kvetrad izrdeba. Igive shavi zghvis tsqalkhvesha kabelis proekti, rats evropistvis sakartvelos gavlits soret tsvane energiis mizodebas gulisxmobs. Asave svadasva proektebi romelsats eurogaertianeba chvens kveqanashi tslebia afinanseps. Shekhvedrats ekonomikis ministrsa da energetikis sakitkhebshi eurokomisars shoris am ჭიდრო თანამშრომლობის გაგრძელება. საქართველოსა და ევროკავშირ შორის პირველი ენერგეტიკული დიალოგი შედგა. მოგვიანებით კი ენერგეტიკის საკითხებში ევროკომისარი საქართველოს პრემიერ-მინისტრსაც შეხვდა, სადაც მხარეებმა ევროკავშირსა და საქართველოს შორის მაღალი დონის ენერგეტიკული დიალოგის დაწყების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. აღინიშნა, რომ დიალოგის დაწყება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესში გადამწყვეტი ეტაპის გათვალისწინებით. Ქვეყანას, რა თქმა უნდა, გააჩნია უდიდესი ენერგოპოტენციალი განახლებადი ენერგიების კუთხით და ამ ენერგიის, ამ პოტენციალის ეფექტიანად გამოყენების და
efectivă. Ați văzut că de ce nu ugrăznăt cardacheras europista Europolis a finanțat institutul. Conta saubari im activ urșa că trebuie să tăi energeticii sector și arsebops. Dar ați sunat că este deschidere mișturisrom să cartulă uprodau cavșir de sevro cavșir. Saubari reforme bze investiții bze de sacanzo infrastructurul proiecte bze. Mi-a seve visa obre mare gulire beli charcios mi martule bit. Pune brivi airis de energeticii sector și reactiv obebie gansa horțiele beli. Esari saciro im mișturisrom să cartulă gahte su proenergo usa prtoda mim zidveli investore bistuis. Specialist abi agniș namenrom energo usa prtoda bis gazer distuis. Ახალი ობიექტების მშენებლობა და ელექტროენერგიის წარმოების გაზრდა ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი უნდა გახდეს. Ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ენერგო სექტორისთვის მთავრობის მხარდამჭერი პროგრამა სწრაფად და ეფექტიანად განხორციელდეს. Განახლებადი ენერგიის წყაროების სიმძლავრის აუქციონები კი სულ სამ ეტაპად ჩატარდება, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრე 1500 მეგავატი იქნება. Ბოლო მესამე აუქციონი 2024 წელს გაიმართება. Სამშენებლო ნებართვების მისაღებად კომპანიებს ვადა 12-დან 15 თვემდე აქვთ. Ნებართვის გაცემის შემდეგ კი ჰიდროსადგურები 5, ქარის სადგურები 4, ხოლო მზის ელექტროსადგურები 3 წლის ვადაში უნდა აშენდეს.